შინაგანსაქმეთა სამინისტროს აკადემიაში პენიტენციურ სისტემაში მყოფ მოწყვლად ჯგუფებთან ურთიერთობის თემაზე მომზადებული სასწავლო სახელმძღვანელოს კომუნიკაცია და კრიზისული სიტუაციების მართვა დროებითი მოთავსების იზოლატორში პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიება შინაგანსაქმეთა მინისტრის მოადგილე ნათია მეზრიშვილმა მისასალმებელი სიტყვით გახსნა. აკადემიის ფსიქოლოგების მიერ მომზადებულ სახელმძღვანელოში თავმოყრილია პენიტენციურ სისტემაში ყველაზე გავრცელებული ფსიქიკური აშლილობის ნიშნები და შესაბამისი რისკები. Suicidis risk ფაქტორები და პრევენციაზე ორიენტირებული პრაქტიკული რეკომენდაციები, სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებთან ურთიერთობის ძირითადი პრინციპები, პენიტენციური სტრესი და კომუნიკაციის თავისებურებები სტრესის გავლენის ქვეშ მყოფ არასრულ ცვლონებთან, ასევე კრიზისულ სიტუაციებში ფსიქოლოგიური დახმარებისა და დროებითი მოთავსების იზოლატორის თანამშრომლების თვით დახმარებისკენ მიმართული სტრატეგია და სტანდარტები. აღნიშნული სახელმძღვანელო გახდება ერთგვარი სამაგიდო წიგნი დროებითი მოთავსების იზოლატორ ორების თანამშრომლებისთვის და გახდება იმ სასწავლო კურსის შემადგენელი ნაწილი, რომლის მიხედვითაც ჩვენი თანამშრომლები გადამზადებას გაივლიან. სახელმძღვანელოს სწორედ ახლა გამოცემა ძალიან მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როდესაც დროებითი მოთავსების იზოლატორებში არაერთი მნიშვნელოვანი აქტივობა გვაქვს დაგეგმილი ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების კუთხით, სამედიცინო მომსახურების გაწევის კუთხით, დაკავებული პირებისთვის, ასევე ტექნოლოგიების გაუმჯობესების კუთხით და ასევე ბევრი სხვა მიმართულებით. სწორედ ამიტომ ვფიქრობთ, რომ სახელმძღვანელო მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ჩვენი თანამშრომლების კვალიფიკაციის ამაღლების საქმეში.